ამ სიტყვებს ძალიან ყურადღებით მოусმინე. თუ სუქდები, ხალხი ფიქრობს, რომ ძალიან ბევრს ჭამ. თუ ხდები, ხალხი ფიქრობს, რომ ავად ხარ. თუ კარგად გაცვია, თავს იწონებ. თუ უბრალოდ გაცვია, ღარიბი ხარ. თუ ამბობ რასაც ფიქრობ, უხეში ხარ. თუ არა, ლაჩარი. თუ წარმატებული ხარ, ქედმაღალი ხარ. თუ გიჭირს, ზარმაცი. თუ გულწრფელი ხარ, მიამიტი ხარ. ცხოვრებაში რაც არ უნდა გააკეთო, ხალხი ყოველთვის გაგაკრიტიკებს გამონაკლისის გარეშე. ასე რომ აკეთე ის, რაც გაბედნიერებს, რაც თავს კარგად გაგრძნობინებს და საოცნებო ცხოვრება აიწყე. ნაბიჯ-ნაბიჯ, თუ გამოწერილი არ გყავართ, დიდი შანსია ჩემი ხმა ვეღარ გაიგონოთ. მაგრამ თუ გყავარ, გილოცავ. ყოველ დღე იზრდები..